რა. უნდა გარეგნულად ესე განეშორო ცოდვებს, უნდა ილოცო. ხშირად ვამბობ, რომ ეს ლოცვა, მაღვა, აღსარება, ზიარება ეს არის მთავარი, ეს არ არის, მთავარია რომ შენში იყოს მეტი და მაგრამ ეს არის საშუალებები, რომ სული წმინდა იყოს შენში და როცა სული წმინდაა შენში, მაშინ ხარ კეთილი და ცოდნასა და განსხვავება იმას, ცოდნასა და განათლებას შორის ის განსხვავება, რომ შეიძლება ხუთი ის ქონდეს უნივერსიტეტი დამთავრებული, 100 ენა იცოდე, მაგრამ კეთილი არ იყო. და თუ კეთილი ხარ, აი ხშირად მოყავს მაგალითი, რომ კომუნისტებს უყვეთათ კომუნისტები და მოწინააღმდეგეს ზურდათ. ასევე დღევანდელი დღე რო ავიღოთ, აი სხვადასხვა პოლიტიკური მოსაზრებების გამო რამხელა სიძულვილია სხვადასხვა იდეოლოგიებისა გამო, რატო? იმიტომ რომ სული წმინდა არა, მაშინ ზოგი მორწმუნეა და გაბროდებულია. ესე იგი, მთისგან არის მოქმედების თავისუფლება. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ გაბროდება ვერც ამ ქვეყნად გვიშორის რამეს. ნათქვამია, რომ როგორც ჟანგი რკინას, ისე ადამიანის პირიქულ ჯანმრთელობას ფლობს შური, სიძულვილი, ბოღმა და ვერც გარდაცვალების შემდეგ ვერ მოვფთებით სამოთხეში, იმიტომ რომ სამოთხეში.